დღეს საქმიანი საზოგადოების და ზოგადად მსოფლიოს ყურადღების ცენტრში პლანეტის ყველაზე მნიშვნელოვანი ფინანსური ინსტიტუტებია: ამერიკის ფედერალური რეზერვი და ევროპის ცენტრალური ბანკი. ორივე მათგანმა გასულ 24 საათში მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების გადაწყვეტილება მიიღო. ფედის შემთხვევაში რეფინანსირების განაკვეთი დამატებით 25 საბაზო პუნქტით 5%-ამდე გაიზარდა, რაც ამერიკის სტანდარტებით უაღრესად მაღალი მაჩვენებელია. ევროპის ცენტრალურმა ბანკმაც ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო და განაკვეთი 0.25%-ით გაზარდა, თუმცა თავად რეფინანსირების განაკვეთი ევროზონის მასშტაბით შედარებით დაბალია, ვიდრე ამერიკაში, კერძოდ კი 3.75%. სავარაუდოდ მოვლენებს არ ჩამორჩება ინგლისის ცენტრალური ბანკიც და მომდენო შეხვედრაზე მონეტარულ პოლიტიკას ისიც ანალოგიურად გაამკაცრებს. ხის მონეტარულ პოლიტიკაზე არიან გადართულნი კანადის, ავსტრალიის და შვეიცარიის ცენტრალური ბანკებიც. საერთო ჯამში ვხედავთ, რომ მსოფლიოს მასშტაბით თითქმის ყველა წამყვანი ცენტრალური ბანკი რეფინანსირების განაკვეთს ცდის. ამის მიზეზი კი, რა თქმა უნდა, მაღალი ინფლაციაა, რომელიც ჯერაც საკმაოდ შორდება სამიზნე ნიშნულს. შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ეს გამკაცრება არასოდეს დასრულდება და ფედიცა და ECB-ც უსასრულოდ განაგზობენ განაკვეთების დას, თუმცა ეს ასე ნამდვილად არ არის. ტრიბუნასთან სიტყვით გამოსვლისას ფედის ხელმძღვანელმა ჯერომ პაუელმა განაცხადა, რომ მომდენო შეხვედრაზე განაკვეთის დამატების ზრდა აღარ არის დაგეგმილი. სამომავლო გადაწყვეტილებებს კი ინფლაციური მონაცემები თავად გვიჩვენებს. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ თავად პაუელის კომენტარი.